ფოთის თეატრი გასტროლებზე ოზურგეთში მიდის, სადაც ისინი სპექტაკლს საბრალდებო დასკვნას წარადგენენ. სპექტაკლი ოზურგეთის თეატრის ახალ შენობაში ჩატარდება. აღსანიშნავია ისიც, რომ ფოთის თეატრი ივლისის თვეში ზუგდიდის რეგიონში 10 დღიანი გასტროლით წავა, სადაც 20 სპექტაკლს წარადგენს. ხოლო აგვისტოს თვეში ფოთის თეატრი 20 სპექტაკლს ამჯერად მარტვილის რეგიონში წარადგენს. დღეს ვთავაზობთ მაყურებელს უკვე მონატრებულ სპექტაკლს საბრალდებო დასკვნას, რომელიც სამწუხაროდ ამ პანდემიის გამო თითქმის 2 წელი არ გვითამაშია. ზეგ გავდივართ გასტროლზე და პირველად ჩვენი თეატრი ახალ შენობაში ითამაშებს ოზურგეთის თეატრის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და კარგია, ჩვენ გავდივართ ზუგდიდის რეგიონში, სამეგრელოში 10 დღიანი გასტროლით ივლისის თვეში, სადაც ვითამაშებთ 20 სპექტაკლს. აგვისტოს თვეში გავდივართ მარტვილის რაიონში, იქაც ვითამაშებთ 20 სპექტაკლს და მე მგონი დატვირთული და კარგი ლამაზი ზაფხული ელის ჩვენს საყვარელ თეატრს. შეგახსენებთ, რომ ფოთის თეატრი გასტროლებზე ოზურგეთში მიდის, სადაც ისინი ნოდარ დუბაძის ნოველების მიხედვით სპექტაკლს საბრალდებო დასკვნას წარადგენენ.